ბუა დედა დასხავდა ორი შვილი ერთი ბნმა და ერთი კოჭი რომელიას აცოდა ამ ოი რიჩიე რომელია ბრმა გავდი წაგე არა მოვიკე უფრო ე ცუდია და ჩავრიალეს ყად დებულად და დაჭირებულად ეს ხავდა ორშვილი ოპერაში მღეროდა ნინას მარა კოჭლი არა ეს ყავდა ერთი შემდე ეს ყავდა ორშვილი ერთი მარა ნიკო როგორ მოწესაყურე ლოგიკეთია რა მე არ მომწონს რატო мама აი ნახე როგორ უხდება რა უხდება მაგრამ მე არ მომიხდება არა უნდა შენზე გავიხდო მე ხონა ეს ახორები აბა შე როგორია გავა გვაჩვენე აბა მოდი. ვა, ნიჩკა რა ლამაზი ხარ გოკო. მამიკა აბა შენა, სადაა შენ საყურე მამ? აი ნინოსთანაც რო დაიწყებ ჭამას, აი გოგო. ნინო, არა, არა, არ დაუკრა, არ დაუკრა ნინო, არა, არა, არა. არ იჭიდა, არა, არა, არ დაუკრა. ჯერსი დროკი და იმას ხალს არ უნდა მიხარდა. ხელი გაუშვი, არა ძენ. ხელი გაუშვი, არა ძენ. ხალი გაუშვი, არა ძენ. ხელი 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 გაუშვი